გამარჯობა. მე ლელა მასწავლებელი ვარ. დღეს უნდა გასწავლო ერთი ძალიან საინტერესო თამაში. სიტყვის ლოტო ჰქვია ამ თამაშს. დაფაზე გაკრულია ორი ბარათი. რადგან აქ არ მყავხართ და მარტო ვარ, ამიტომ წარმოიდგინეთ, რომ თქვენს თამაშობთ და თქვენი ბარათი წესით ხელში უნდა გეკავოთ, მაგრამ ახლა დაფაზე იქნება გაკრული. მეორე ბარათი არის ჩემი. თამაშის წესები ასეთია. ბარათზე დაწერილი სიტყვები აი ამ სიტყვის ქისაში ყრია. მე სათითაოდ ამოვიღებ, წავიკითხავ, განმარტავ და რომელ ბარათზეც აღმოვაჩენ, მერცხალს პატარა მერცხლით მოვნიშნავ. თუ ჩემი ბარათი შეივსება, პირველად მე უნდა დავიძახო ასეთი სიტყვები. აბდა, უბდა, კატა, სკუპდა. ხომ გახსოვს გათვლის ფრაზა? თუ შენი შეივსება პირველი, მაშინ შენ უნდა დაიძახო. აბდა, უბდა, კატა, სკუპდა. აბა გაიმეორე ჩემთან ერთად. აბდა, უბდა, კატა, სკუპდა. დავიწყოთ თამაში. ნახოთ აბა, ვინ გაიმარჯვებს, მე თუ შენ? ფანქარი მჭირდება ამ იმისთვის, რომ აღვნიშნო მერცხალი. ფანქარი არ მაქვს და კალამს გამოვიყენებ. პირველი სიტყვა ასეთია. ნახოთ. ბოლოკა. ნახოთ აბა, ჩემს ბარათზე არის თუ შენს ბარათზეა. რამდენიმე სიტყვა შეიძლება განმეორდეს და კიდევ იმასაც გეტყვი, სანამ მოძებნით და იმედი მაქვს, რომ შენ უკვე ეძებ სიტყვას, რომ ეს სიტყვები იმ წიგნიდან არის, რომელიც მერე უნდა წაგიკითხო. ასე რომ დიდი ყურადღებით მომისმინე. ბოლოკა. აი პირველივე ბარათზე თქვენს ბარათზე აღმოჩნდა. მერცხალს ვეძახი აი ამ ნიშანს. ხო? ესე იგი ერთი სიტყვა უკვე თქვენ თან ამოვიდა. რას ნიშნავს ბოლოკა? ბოლოკი არის ბოსტნეული. შეიძლება გიყვარს კიდევაც ბოლოკის ხრამუნი და ამ წიგნში ბოლოკა არის პერსონაჟი და ძალიან საინტერესო არსებაა. ახლა შემდეგი სიტყვა. შემდეგი სიტყვა ამგვარია. მეკობრე. მეკობრე, თუ იცი რას ნიშნავს? მეკობრე არის ადამიანი, რომელიც ზღვაზე მოგზაურობს გემით და ადამიანებს ძარცვავს სამწუხაროდ. ყაჩაღობს. ყაჩაღობით ირჩენს თავს. აბა ნახოთ. ნახე, შენს ბარათზე არის სიტყვა მეკობრე და აღნიშნოთ მერცხლით. ჩემს ბარათზეც ყოფილა, ნახე, გვერდი გვერდ არიან. დააკვირდი ნახატებსაც. ნახეთ, როგორი საყვარელი მეკობრე არის. დიდი მადლობა თეკლა მეტრეველს, რომელმაც ეს ბარათები ჩვენთვის, ჩემთვის და შენთვის დაამზადა. ახლა გავაგრძელოთ და ამოვიღოთ მესამე სიტყვა. ყინული. ყინული არის გაყინული წყალი. აბა ნახოთ, ჩემს ბარათზეა თუ შენთან? მგონი შენ მიგებ. ყინული ჩემთან არ არის. აბა ნახოთ შემდეგი სიტყვა, შენთან უკვე სამი სიტყვა აღვნიშნეთ. დათვი. დათვი გარეული ცხოველია, ის უზარმაზარია, ტყეში ცხოვრობს, თაფლი უყარს. შეიძლება იყოს ყავისფერი, შავი და თეთრიც კი. აი თეთრი დათვი ჩვენი წიგნის ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟია. აბა ნახოთ, ჩემთან არის დათვი. უკვე ორი სიტყვა შეივსო ჩემს ბარათზე. ახლა ნახოთ შემდეგი სიტყვა. ტროპიკები. ტროპიკები არის ადგილი, სადაც სულ ცხელა. ცოტა უცნაური და უცნობი სიტყვა. ამიტომ ყურადღებით დაიმახსოვ, რადგან ჩვენი წიგნის კომიქსის სათაური არის ტროპიკები, თეთრი დათვი ტროპიკებში. ახლა ნახოთ, ჩემთან არის თუ შენთან? აბა, აბა მოუძებნოთ, დავაკვირდეთ. აი პირველივე სიტყვა არის ტროპიკები ჩემს ბარათზე და აქ თუ ხედავ მზე, ჩახჩახებს და პალმები და კუნძული არის გამოსახული. ნეტავ რატომ? ნახოთ აბა. შემდეგი სიტყვა ამგვარია. ქარიშხალი. ქარიშხალი არის ძლიერი ქარი. სანამ მე სიტყვა განმარტე, შეიძლება შენ უკვე მოძებნე. ჩემს ბარათზეა თუ შენს ბარათზეა სიტყვა ქარიშხალი? აბა დავაკვირდე. ნახო, ნახო. აი ჩემთან ყოფილა.
da geht's ihr. Chem tanat sami sitqa sheivso da shen tanat. Nakhot, nakhot aba akhla romel baratsi aghmochndeba sitqa. Айсберги. Айсберги არის ყინულის მთა. დიდი ვებერთალა ყინული, რომელიც წყალში დაცურავს. აბა ნახოთ айсберги. ნახე შენთან აღმოჩნდა. შეიძლება შენ ჩემზე მალე მოძებნე ეს სიტყვა. айсберги. რა ლამაზი სიტყვაა ხო? თითქოს თვითონაც ისეთი უხეში, უხეშია რომ გეშინია უკვე ამ სიტყვისთან. შემდეგი სიტყვა არის ნაყინი. Da ნაყინის განმარტება არ ვიცი საჭირო არის თუ არა. ნაყინი ფიქრობ ყველა ბავშვს უყვარს და არა მარტო ბავშვს, უფროსაც ხო? ტკბილეულია, ცივ-ცივი. ნახე აბა შენთან არის თუ ჩემთან ნაყინი? ხედავ? ხომ არ მიკარნახებ? ნამდვილად შენთან არის, შენს ბარათზე, ბავშვების ბარათზე. აი კიდევ ერთი მერცხალი და მგონი შენ მიგებ. ნახოთ აბა, დაგრჩა მხოლოდ ერთი სიტყვა. მოდი აბა, რამდენი სიტყვა დაგრჩა? გადავამოწმოთ. ყვანჩალა. ხოლო მე დამრჩა ახლავე გეტყვი, айсберги. ჩემთანაც ყოფილა, ნახე, კიდევ კარგი აღმოვაჩინე. ნახე, ქარიშხალი და ყვანჩალა. ესე იგი, ფიქრობ რომ შენ მომიგებ ალბათ. ნახოთ აბა, ყვანჩალა. Ყვანჩალა, აბა თუ მიხვდები რას ნიშნავს? თვითონ სიტყვა გეუბნება. ყვანჩალა არის წიგნის ერთ-ერთი პერსონაჟი, ყვავი. ძალიან საყვარელია ყვანჩალა, გაბედული, მამაცი და თავის მოწონებაც უყვარს დრო და დრო. მოდი აღვნიშნოთ და აბა რა უნდა დაიძა, ხო? ფრედ დამთავრდა ჩვენი თამაში და ორივე უნდა დავიძახოთ აბდა, უბდა, კატა, სკუბდა. ფიქრობ გული არავის არ დაგვწყდება. ახლა კი ასეთ შეკითხვას დაგისვამ. დამაკვირდი, მე შენ ალბათ ჩვენ საკლასო ოთახში შენიშნე დიდი ხრუბელი, ნაჭრის ხრუბელი და ალბათ გაინტერესებს რატომ მოვიტანე. ნახოთ აბა, რამის ხომ არ გაგონებს? წეღან მე ვახსენე ეს სიტყვა. კომიქსი. თუ იცი შენ რას ნიშნავს კომიქსი? Თუ გიყვარს კომიქსის კითხვა. Თუ არ იცი, გეტყვი რომ კომიქსი ნიშნავს, როდესაც ნახატი და ტექსტი ერთად არის და ამ დროს ჩვენ ნახატის წაკითხვაც უნდა შეგვეძლოს. შეიძლება გაგიკვირდეს ხომ ნახატი როგორ უნდა წავიკითხოთო დასვა ასეთი შეკითხვა, მაგრამ აი ცოტა ხანში ამასაც გასწავლი როგორ უნდა წავიკითხოთ ნახატი. კომიქსებში ღრუბლებში არის ხოლმე ჩაწერილი წინადადებები. და მე შენთვის შევკერე ასეთი ღრუბელი. უფრო ადვილად გასაგები რომ გახდეს, მე ახლა შემოვატრიალებ. წარმოიდგინე რომ ეს არის მე ვარ ნახატი, გავშეშდები, ხმას არ ამოვიღებ და უკანა მხარეს წერია წინადადება. შენ უნდა წაიკითხო და დააკვირდე ჩემს სახეს, ჩემს გამომეტყველებას. ნახე კომიქსში უკვე გითხარი რომ ნახატის წაკითხვა უნდა მოახერხო და ასევე პერსონაჟის სახეებს უნდა დააკვირდე გამომეტყველებას. როგორი სახეები აქვთ? მოწყენილები არიან, სევდიანები უხარიათ თუ გაფრაზებულები არიან, ხო? და ტექსტი, ანუ წინადადება უნდა შეესაბამებოდეს წინადადებაში ასახული ამბავი პერსონაჟის სახეს. შეიძლება ცოტა დაგაბნია, მაგრამ აი ახლა ნახოთ და უფრო გაგი ადვილდება გაგება. აბა თუ წაიკითხე. აქ წერია, შეიძლება პირველი ასო ვერ ამოიკითხო, შენ ძალიან ყოჩაღი ხარ. და მე შევეცადე რომ როგორი სახე მქონდა? გაღიმებული სახე მქონდა, ხო? მე მართლა ასე ვფიქრობ, რომ შენ ძალიან ყოჩაღი ხარ. და ნახეთ, აი ეს პატარა კუდი ღრუბელს რომ აქვს, მიანიშნებს, რომ ამას მე ვამბობ. აქ რომ სხვა იდგეს, ხო? მაშინ მისკენ უნდა მივანიშნოთ ეს კუდი. ახლა მოდი, წავიკითხოთ კომიქსი და ყურადღებით მომისმინე. მისი სახელი არის თეთრი დათვი ტროპიკებში. ტროპიკები, როგორც უკვე ვთქვით, არის ადგილი, სადაც ძალიან ცხელა. როგორ მოხვდა თეთრი დათვი ტროპიკებში? ბოლოკა, დიდი მადლობა რომ გადამარჩინე. ყვანჩალა ეუბნება ბოლოკას.
არაფრის ყანჩალა წამოახლა შინისკენ გავწიოთ. Საერთოდ, როდესაც კითხულობთ კომიქსში, ნახატი გვეუბნება, ნახატზე დაკვირვებით ხვდებით, ვინ საუბრობს. Როდესაც მე ვკითხულობ და შენ ნახატს ვერ ხედავ, ცოტა გაუგებარი არის ხოლმე აღქმა, ვინ საუბრობს. Ამიტომ ეკრანზე გამოჩნდება ახლა გვერდები, კომიქსის გვერდები და შენ თვალი მიადევნე. Შეხედე კიდევ ერთი კუნძული. Გამახედე რა, ნაპირზე არეულობა. Ვაიმე, ისევ მეკობრეები არიან? Არა, რაღაც არ გვანან. Კუნძულს არ მიუახლოვდეთ, საშიშია. Სხვა გზა არ არის, ვიხიზნებით. Რა გვეშველება, გვეშინია. Ჩვენს კუნძულზე რაღაც უცნობი, თეთრი არსება დასახლდა. Ვაი, ვაი, ზღვიდან ამოვიდა. დასაზვერად უნდა წავიდე, სანახავად. ყანჩალა სად მიფრინავ, დაბრუნდი. ვაჩვენე ბოლოკას რა ბიჭიცავარ? Ხომ გახსოვს, რომ გითხარით, ამომწონება უყვარს დრო და დრო მეთქი ყანჩალას? ბრთხილად და უშიშრად უნდა ვიმოქმედო. Ვაი, ეს რა არის? Რაღაც საშიში ხმები ისმის. ახლოდან უნდა დავზვერო. თითქოს ვიღაც ტირის. Რა უცნაურია, თეთრი დათვი ტროპიკებში? Შენ აქ საიდან გაჩნდი? ქარიშხალმა ჩემი აისბერგი აქეთ გადმოისროლა. ყინული გადნა და მე ამ კუნძულს შემოვაფარე თავი. სახლში მინდა დედიკოსთან აქ ცხელა. დამშვიდდი, რამეს მოვიფიქრებთ? ეუბნება ყანჩალა. როგორ ფიქრობ, რას მოიფიქრებენ ყანჩალა და ბოლოკა თეთრი დათვის დასაბრუნებლად ჩრდილოეთში, სადაც სულ ცივა და ბევრი ყინული არის? Ну გეშინია, თეთრი დათვი ბელია და ისეთი შეშინებულია, თვითონ სჭირდება დახმარება. კუნძულელები დაამშვიდა ყანჩალამ. რა ვუშველოთ? ცხელა დედიკოსთან მინდა ჩრდილოეთში. წყალქვეშა ნავში ვერ ჩაეტევა, სხვა გზა უნდა ვეძიოთ. Და ისინი ასეთ რამეს მოიფიქრებენ, ნაყინისგან დაამზადებენ აისბერგს და შიგნით ძრავას ჩააშენებენ, რომ აისბერგმა სიარული შეძლოს და ბოლოს ნახეთ, იჩქარე დათუნია, არ გაგიდნეს ხომალდი, ეუბნებიან კუნძულელები და დათუნიაც ემშვიდობება. ნახვამდის მეგობრებო, ჩვენ გაგაცილებთ. გმადლობთ მეგობრებო. ბოლოს თეთრი დათვი ეუბნება ბოლოკასა და ყვანჩალას. როგორც მიხვდი, ყვანჩალა და ბოლოკა ძალიან კეთილი პერსონაჟები არიან. ისინი ეხმარებიან უცნობ, სრულიად უცნობ არსებას. ეს კომიქსი გვასწავლის სწორედ იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია მათ მსგავსად დავეხმაროთ უცნობებს. მაგალითად, შეიძლება დაკარგული ლეკვივი პოვნოთ, ან კატა და პატრონს მოვაძებნინოთ, პატრონს მივუყვანოთ და კიდევ ბევრი ასეთი სიკეთის ჩადენა შეგვიძლია. გამოსავალი მოძებნეს, ხომ? დაფიქრდნენ, პრობლემა გაჩნდა და მერე მოძებნეს გამოსავალი. ძალიან ყოჩაღები არიან. ასევე ნახატებს დავაკვირდეთ, ნახე. მოდი, აი აქ ბოლოში იჩქარე დათუნი არ გაგიდნეს ხომალდი. და ბოლოს ფონი როგორი არის ნახატის? წყალი, დათუნი აისბერგზე ზის. ნახეთ, კუნძულელებს უხარიათ, ემშვიდობებიან, ხელები აქვთ აწეული. ამას გულისხმობდი ნახატის წაკითხვაში, რომ ნახეთ, მირბის ბოლოკა, რატომ მირბის? აქვე წერია, ჩვენ გაგავაცილებთ და ყვანჩალა ელოდება ბოლოკას, ხომ? შენც დააკვირდი ხოლმე ნახატებს და შემდგომ იფიქრე კიდევ იმ უთქმელ ინფორმაციაზე, რომელსაც ეს ნახატები ამბობენ. ახლა მოდი დაფა გადმოვატრიალოთ და მე შენთვის მოვამზადე, უფრო სწორად თეკლამ დაგიხატათ კვლავ, აი ასეთი კომიქსი და თეთრი დათვი შევახვედრე ჩემს თავს. მოდი წავიკითხოთ, დავაკვირდეთ და დავალებაც რაღაც ამის მსგავსი იქნება. ამიტომ დიდი ყურადღებით უნდა მისმინო, რომ თავი გაართვა დავალებას. კარგად შეასრულო. ავიღოთ კალამი და წავიკითხოთ. რატომ ტირი თეთრო დათვო? დავიკარგე და დედა მენატრება. ნახეთ, რამდენიმე კომიქსის ნახატი არის. 1, 2, 3 და 4. 4 პატარა ამბავი არის გადაბმული, ხო? და თითოეულ ნახატზე ახალი წინადადებები ჩნდება და ნახატი შესაბამისად იცვლება. აბა დააკვირდი, ნახატი იცვლება
ayam წინადადებების მიხედვით. Აქ ნახეთ ტირის ხომ ცრემლებს აღვარღვარებს და გუბეც კი დაუყენებია ცრემლების რასაყვარელი ნახატია. Შემდგომ ლელა მასწავლებელი ამბობს. Ერთი აზრი მომაფიქრდა და ძახილის ნიშანია ხომ? Მომაფიქრდა, გაუხარდა და ამას გამოხატავს. Მე დაგეხმარები. Სთავაზობს დახმარებას თეთრ დათვს. Თეთრი დათვი, თეთრმა დათვმა ტირილი შეწყვიტა და სახეც ნახეთ როგორ გამხიარულდა. Უფრო სწორად. Დავაკვირდეთ, გაკურვებული სახე აქვს. Შენ ვინ ხარ? Კითხვის ნიშნებია, რადგან კითხვა არის გამოხატული ამ წინადადებაში. Შემდგომ. Ლელა მასწავლებელი პასუხობს. Რას უპასუხებ შენი აზრით? Ვინ ვარო? Მე ლელა მასწავლებელი ვარ. Და დათვი შემდეგ კითხვას სვამს. Როგორ დამეხმარები? Კვლავ ინტერესიანი სახე აქვს. Ნახე რას ეუბნება ლელა მასწავლებელი. Შენი აზრით რას ეტყვის? Მე წაგიყვან, ნაყინის აისბერგს ავაშენებ, თუ ბავშვებთან იქნება დაკავშირებული მისი იდეა. წავიკითხოთ აბა და გავიგოთ. ჩემი მოსწავლეები კომიქსებს შექმნიან და დაგეხმარებიან, რომ დედიკო იპოვო. დათვი პასუხობს. Რა კარგია, დაველოდები ბავშვების კომიქსებს. მოგეწონა ასეთი კომიქსი? Იცი რომ შენ შეგიძლია შექმნა. Ოღონდ ამისთვის უნდა ყურადღებით მოისმინო დავალება. Რომელიც ამგვარია. შექმენი კომიქსი. Ერთი პერსონაჟი შენიყავი, მეორე თეთრი დათვი იყოს. მოიფიქრე, როგორ დაამშვიდებდი თეთრ დათვს. Ურჩიე, როგორ იპოვოს დედა. დახატე თეთრი დათვი და შენი თავი. წინადადებები ჩაწერე ღრუბლებში. ეს დავალების წესებია, ინსტრუქციასაც რომ ვუწოდებთ ხოლმე. Და მე სანამ დაგემშვიდობებოდე, გეტყვი ერთ რჩევას. ჯერ მოიფიქრე წინადადებები და რველში ჩაწერე. შემდგომ ფურცელი აიღე და მოიფიქრე რამდენი ნახატის დახატვა გსურს. ჯერ დაწერე წინადადებები თანმიმდევრულად ღრუბელში ჩასვი, დახატე და შემდგომ დახატე პერსონაჟები. ბოლოს ფონი შექმენი, უკანა ფონი, იმის მიხედვით თუ რა შინაარსიც იქნება წინადადებები. იმედია მოგეწონა სიტყვის ლოტო, კომიქსი, თეთრი დათვი ტროპიკებში, ბოლოკა და ყანჩალაც დაგამახსოვრდა და თუ დაგაინტერესებს შეგიძლია უფრო მეტი გაიგო მის შესახებ წაიკითხო და მე მომავალ გაკვეთილამდე გემშვიდობები.